Simașa gîtra tarvit sodi golunde gata tcotile am conta dresa camo video de tuara. Emitam rom ძალიან შორიდან რო გიყურებდით უმრავლესობას გულითხო რა თქმა უნდა იმდენ რომ მე შეკითხები არც კობახიძესთან არ მქონდა და არ მქონდა არც საქართველოს პრეზიდენტთან იმდენ რომ მე ვიზიარებ ყველა იმ მოსაზრებას საქართველოს ევროპული მისწრაფებების და ევროინტეგრაციის გზაზე რომელზეც საუბრობდა საქართველოს პრეზიდენტი და რა თქმა უნდა შეკითხების დასმაც რომელიც თქვენ დასვით არ ემსახურებოდა იმას რომ თქვენ რეალური ჭეშმარიტება გაგეგოთ. Და თქვენ გონიათ თითოეულ თქვენთაგანს რომ ხალხი ვერ ხვდება რაც ცირკი მოაწყდეთ დღეს აქ. Საერთოდ საქართველოში ძალიან ბევრ ხელისუფალს ჰქონდა იმისი ცდუნება რომ დიდი ხნის განმავლობაში ესაუბრა ხალხის სახელით. Და ყველა ამ ხელისუფალს მერე ხალხმა გასცა ძალიან კარგი და საკადრისი პასუხი. Და ბიძინა ივანიშვილსაც აქვს ეს სტუნდება თქვენ თვითონ თქვენთაგანს რომ ხალხის ქართველი ხალხის სახელით ისაუბროთ. Მაგრამ მე თქვენ გეტყვით აქ როდესაც საუბრობთ იმაზე რომ დავალებებს არ ვასრულებთო, არავისიო და შვილებს იფიცებთ, რასერჩი შვილებს არ ვიცი, მაგრამ ბატონი დინარაძე ამბობდა რომ ჩემ შვილებს გეფიცებითო, მე არავის დავალებას არ ვასრულებთო. Მე გეტყვით ვის დავალებას ასრულებთ. Და ქალბატონ პრეზიდენტსაც მინდა ეს უთხრა, იმიტომ რომ მან არ დაასახელა ეს ადამიანი. Თქვენ ასრულებთ ბიძინა ივანიშვილის დავალებებს. Თქვენ ხართ ადამიანი 80-ვე წევრი აქ წარმომადგენელი, რომელიც არის პირადად ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში. Თქვენ არ გაინტერესებთ არც საქართველოს ევროპული მომავალი. Თქვენ არ გაინტერესებთ არც ჩვენი შვილების მომავალი. Კარგით, მე თქვენ შვილებზე არ ვსაუბრობ, ჩემ შვილებ, ჩვენ შვილებზე ვსაუბრობ. Თქვენ არ გაინტერესებთ როგორი პრესტიჟი ექნება საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობაში. Თქვენ არ გაინტერესებთ სოციალურად დაუცველი ადამიანები. ერთადერთი რატომაც გაინტერესებთ ეს ადამიანები, იმიტომ რომ წაგლიჯოთ ხმები. Თქვენ არ გაინტერესებთ ის რომ მასწავლებელს ხელფასი არ აქვთ. Თქვენ ერთადერთი რატომაც გაინტერესებთ ეს ადამიანები არის ის რომ წახვიდეთ, მერე მასწავლებელს დაავალოთ და მერე ისე დაამციროთ რომ შეძრეს მაგიდის ქვეშ. Აი ეს ხართ თქვენ. Მაგრამ ყველაზე უფრო საშინელება რაც არის ის რომ თქვენ არ გაინტერესებთ ამ ქვეყნის ისტორიული მისია. Უпростоრა თქვენ არავინ არაფერს არ გეკითხებათ, ბიძინა ივანიშვილს არ აინტერესებს ამ ქვეყნის ისტორიული მისია. Და ამ ქვეყნის ისტორიული მისია არის ის, რომ ქართველი ხალხი, როგორც ერთხელ არ გაპატია ჩარშან მარტში, საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ წასვლა, არც ეხლა არ გაპატიებთ უახლოეს მომავალში. Цирки რატომ მოაწყეთ? იცი, цирки მოაწყეთ, იმიტომ რომ თქვენ გონიათ რომ ხალხი დაივიწყებს იმას, რომ საქართველოს გენერალურ პროკურორად დანიშნეთ ადამიანი, რომელიც იყო და არის FSB-ს აგენტი. Თქვენ გონიათ ხალხი დაივიწყებს იმას ამ цирკით, რომ საქართველოს ყავს პრემიერ-მინისტრი, რომელიც არის კორუმპირებული. Თქვენ გონიათ ხალხი დაივიწყებს იმას, რომ საერთოდ არ გაინტერესებთ და საერთოდ აღარ საუბრობთ შოვის ტრაგედიაზე. Თქვენ გონიათ ხალხი დაივიწყებს იმას, რომ რეალურად ხალხს არაფრის უფლება და არაფრის საშუალება არ აქვს ამ ქვეყანაში. Თქვენ გონიათ ხალხი დაივიწყებს იმას, რომ კორუფცია, კლეპტოკრატია, ოლიგარქია ყავის და ელემენტარულად ადამიანს იმის საშუალება არ აქვს, რომ მართლა საკუთარი შვილის ყვების ფული გადაიხადოს. Თქვენ გონიათ ხალხი დაივიწყებს იმას, სანდრო საუბრობთ აქ სასამართლოს. Ხალხი დაივიწყებს იმას, რომ მთელი სასამართლოს წარმომადგენლობა თქვენ ყავთ ჯიბეში. ხალხი დაივიწყებს იმას, რომ გუშინ აქ მხარი დაუჭირეთ საკონსტიტუციო მოსამართლის ერთ-ერთ შვილს დააწინაურეთ. თქვენ გონიათ ხალხი დაივიწყებს იმას, რომ ჩარტერი შეუძლია დაიქირაოს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, მერე უცხოეთში მიიწეროს, რომ ეს არის დელეგაციის მიერ დაქირავებული ჩარტერი საქართველოს ინტერესების დასაცავად და თქვენ გონია ხალხი დაივიწყებს იმას, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ოჯახი, ფარცხალაძე და ასე შემდეგ ადამიანები, რომლებიც მართლა უკაპიკოთ მოვიდნენ ამ ქვეყანაში, ეხლა გამდიდრებულები და მილიონებს აღებულები ხედან სახლში, ან თანამდებობაზე. თქვენ გონიათ, რომ ამ ყველაფერს ხალხი დაივიწყებს? Ამ ცირკით. ბატონი კობახიძე ეკითხებოდა საქართველოს პრეზიდენტს იმას, რომ მითხარით ომის დაწყებასთან დაკავშირებით, ეხლა გაახსენდა ბატონ კობახიძე საქართველოს ეროვნული ინტერესები. მე არ ვიზიარებ იმ განცხადებას საქართველოს პრეზიდენტის, არც არანდროს არ გამიზიარებია, რა თქმა უნდა გამიკრიტიკებია, მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში ეხლა გაახსენდა საქართველოს
ეროვნული ინტერესი და ვინ დაიწყო ომი? ეს კითხვა ახლა დასვით. Ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მთელი ამ წლების განმავლობაში თქვენამ მკიცებდით 11 წელი ბიძინა ივანიშვილი დაწყებული დასრულებული კახა კალაძემდე. თქვენ ამტკიცებდით იმას, რომ საქართველოს დაიწყო ომი. თქვენ ამტკიცებდით იმას, რომ თურმე საქართველოს უნდა ჩაძრეს სადღაც ჩაულებ უკან, არ ვიცი სად, რომ არ იყოს დაპირისპირების საგანი ევროპასა და რუსეთ შორის. Და თქვენ ამტკიცებდით იმას, და ეს სწორად აღნიშნა საქართველოს პრეზიდენტმა, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩუმად უნდა იყო, იმიტომ რომ რუსეთი არ გააღიზიანო. ეხლა გაგახსენდათ საქართველოსი ოკუპაცია და აგრესია? Თქვენ ხართ ადამიანები, მე უმრავლესობას მიმართავ, რომელსაც არავითარი პრინციპი კი არა, თავმოყვარეობაც არ გაგაჩნიათ. ადამიანები, რომლებიც საუბრობდით იმაზე, რომ სალომე ზურაბიშვილი იყო ნამდვილად კარგი არჩევანი და თურმე ეხლა სალომე ზურაბიშვილი არის ყველაზე საშინელი არჩევანი. მარგველაშვილი იყო კარგი არჩევანი და იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ წავიდა, შემდეგ გახდა ცუდი არჩევანი. ეს ხალხი ხართ თქვენ, რომელსაც საერთოდ არავითარი თავმოყვარეობა არ გაგაჩნდა. ბიძინა ივანიშვილი თუ იტყვის, რომ ბარდის ფერზე შავია, იტყვით, რომ შავია. თუ იტყვის ბიძინა ივანიშვილი, რომ სალომე ზურაბიშვილი კარგია ხვალ, თქვენ იტყვით, რომ სალომე ზურაბიშვილი კარგია ხვალ. ეს ხალხი ხართ თქვენ. ამიტომ, როდესაც აქ შეხედათ თითოეული თქვენთაგანი, ქალბატონი მაკაბაჭორიშვილი გამოდიოდა კანდიდატის სტატუსზე საუბრობდა. ბორელი, როდესაც ჩამოვიდა საქართველოში, პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად, აქ არის ბატონი პარლამენტის თავმჯდომარე, იყო შეხვედრა. და ბორელმა, რომელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საქართველოს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თანამდებობის პირია. ბორელმა თქვა, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტი არის ძალიან ცუდი გზავნილი საქართველოდან, რომელიც შეიძლება ჩამოვიდეს ევროპაში. ხო ესე იყო ბატონ შალვა? იყო. ამიტომ ეხლა მე თქვენ გეკითხებით, არ არის ქალბატონი მაკა, რომელზეც პრაქტიკულად არც მინდა თქვა რას ფიქრობენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, იმიტომ რომ ძალიან გულიწყდებათ, რომ ასეთ პოზიციებს იცავს. და ბევრზე სხვათაშორის. მე ხა თქვენ გეკითხებით, როდესაც ევროკავშირი ამბობს, რომ იმპიჩმენტი შეიძლება იყოს დაბრკოლება საქართველოსთვის, როდესაც ამბობენ ჩვენი პარტნიორები, რომ იმპიჩმენტი, და რაზე იმპიჩმენტი? იმიტომ რომ მაკრონ შეხვდა და დაელაპარაკა კანდიდატის სტატუსზე? თქვენ რატო არ შეხვდით მაკროს და რატო არ ელაპარაკებით? რატო არ ხვდება ღარიბაშვილი მაკროს და რატო არ ელაპარაკებ? ა ღარიბაშვილი რო ხვდება შოლც, მაგალითად, მაგალი მე რა ვიცი, ბანგარიშ ვალდებულება აქვს ღარიბაშვილს საქართველოს მოქალა დათყარეს თუ შეიძლება საქართველოს მოქალაქეების წინაშე. ყველა თქვენთაგანი დაქირავებულია ქართველი ხალხის მიერ. ღარიბაშვილი მეც, მათ შორის კი მეც, და მე არ მიღალატია ჩემი ხალხის ინტერესებისთვის არანდროს, მაგრამ თქვენ ვისთვისაც არ დიღალატიათ, ეს არის ბიძინა ივანიშვილის ინტერესები. და ეხლა გამოდიხართ აქ და თეთრზე ამტკიცებთ, რომ არის თეთრი, მერე შავი, მერე დაამტკიცებთ, რომ შავზე, რომ ეს არის თეთრი, და მერე ბიძინა ივანიშვილმა რომ გითხოთ, რომ ეხლა ადექით და საერთოდ ყველა აქედან გადით და ხელები აწიეთ და თქვით, რომ სალომე ზურაბიშვილი ან მარგველაშვილი ან ნებისმიერი ადამიანი არის კარგი, თქვენ ამას გააკეთებთ. ყველა თქვენთაგანი, იცით რატო? იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი ძალიან გიყვართ. არა. იცის ბიძინა ივანიშვილმა როგორ უნდა შეაკავოს თქვენი ამბიციები. თითოეული თქვენთაგანის. უმრავლესობაში ის ჩინოვნიკები, ვინც რეალურად შედას სხვადასხვა თანამდებობაზე. ეს არის ფული. ეს არის კლეპტოკრატია, კორუფცია და ფული, რომელიც თქვენ ძალიან ბევრი გაქვთ, ძალიან ბევრ თქვენთაგანს. და საერთოდ არ გაინტერესებთ ადამიანები რას ფიქრობენ მართლაც ამ ცირკზე, რომელიც თქვენ დღეს მოაწყეთ. და ცირკზე, რომელზეც იკადრეთ და თქვით, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს ევროკავშირი და საქართველოს მოქალაქეების ინტერესები. ჩვენ ვიცით, რომ 100 ხმა არ იქნება საქართველოს პარლამენტში. მაგრამ არა უშავს. ჩვენ თელ დღეს დავკარგავთ.
Imi sanatsvot ro vilaparakot magalitat socialurat dautsol adamianebze, masstavlebleb da skolis direktorebs ro khsnit, natsionalur mozdraobas ro akritikebdet, ro khsnit ekha skolis direktorebs da ro nishnavt tkventsi tkvens partiul nomenklaturas. Vilaparakot im problemebze romelits aqs adamianebs, rom tsamali dzviria, ratom aris skolashi bavshi ro shimshilobs, ratom aris rom ar aris rianomobilebi da ase shemdeg. Amis magivrat ჩამოდექით აქ და თქვენს არჩეულ პრეზიდენტზე ამბობთ რომ ეხლა აღარ მოგწონთ, იმიტომ რომ თქვენ გაგაკრიტიკათ. აი ამას უკეთებს ოლიგარქი ადამიანებს. აკარგინებს თავმოყარეობას. Მადლობა. Მადლობა.